როცა სუბსიდირების საჭიროება გაგიჩნდება, ეს არ არის კარგი ზოგადად, თუმცა როდესაც აუცილებელია სახელმწიფოს კალიცარი მას მოსახლეობის ის ნაწილი, რომელსაც განსაკუთრებული მძიმეა რაღაც საკვირ პროცესი, რაღაც გადასახადი და მას შეეხიდო სახელმწიფოს იმიტომაც. ამ ეტაპზე ჩვენი ქვეყნა ადამიანების მდგომარეობიდან გამომდინარე, იძულებული ხარ გაწიო ხარჯი, რომელიც შეიძლება არც თუ ისე უბრალოდ გასაწევი იყოს.